დღეს პარტია საქართველოსთვის ხსნის პირველ ოფის სამეგრელოში ზუგდიდში. ამას ჩვენთვის აქვს გარდა ყველაფრისა ძალიან პრაქტიკული მნიშვნელობა, ემოციურიც. ემოციურიც, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ზუგდიდის და სამეგრელოს განვითარებას. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ თითოეულ ზუგდიდელს ჰქონდეს სრული რწმუნება იმაში, რომ პარტია საქართველოსთვის გააკეთებს ყველაფერს იმისთვის, რომ ქალაქი ზუგდიდი იყოს ერთ-ერთი საუკეთესო ქალაქი საქართველოში, იყოს საუკეთესო მაგალითი ჩვენი აფხაზი ძმებისთვის და ზუგდიდის ეს დატვირთვა, რომელსაც აქვს განსაკუთრებული როლი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენაში, სულ უფრო და უფრო ეფექტურად იყოს განხორციელებული. და ეს ხიდები, რომლებიც ჩვენ აქედან უნდა ავაშენოთ, აღვადგინოთ, ადამიანების დონეზე ჩვენს აფხაზ ძმებთან უნდა დაიწყოს აქედან. ეს არის რა თქმა უნდა უაღრესად მნიშვნელოვანი, ისევე როგორც ზუგდიდის ეკონომიკური განვითარება, რაიონის ფუნქციის შეძენა და ამას ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ ერთად ზუგდიდელებთან ერთად, როგორც ამას აკეთებდით ყოველთვის. ჩვენ სამეგრელოს რეგიონში პარტიული ოფისების გახსნას გავაგრძელებთ ხვალ, ზეგ და ყველა მუნიციპალიტეტში პარტია საქართველოსთვის ექნება ოფისი და რაც მთავარია და ყველაზე მნიშვნელოვანია, ღირსეული ახალგაზრდები, რომლებიც პარტიულ მშენებლობაში უკვე იღებენ მონაწილეობას და მათი ეს პროცესი და მონაწილეობა პარტიულ მშენებლობაში, აი ესე ძალიან ლამაზად გადაიზრდება საარჩევნო კამპანიაში. პოლიციის მოვლენებს როგორ შეაფასებთ? რამდენად ადეკვატური იყო პოლიციის მოქმედება? იყო რამდენად ადეკვატური ხელისუფლების მოქმედება? რამდენად შესაბამის იყო შექმნილ ვითარებასთან მიმართებაში და ფაქტი, რომ 50-მდე ჟურნალისტი წერს, როგორ შეაფასებთ? ეს არ არის მხოლოდ პოლიციის გადმოსახედიდან შესაფასებელი შემთხვევა და მოვლენა. ეს იყო ჩათვალეთ პოლიტიკური მოვლენა, უმძიმესი საყურებელი, როდესაც სახელმწიფო ჩამოშლილი სახელმწიფო დავინახეთ. როდესაც სახელმწიფო ვერ იცავდა ვერც კონსტიტუციას, სახელმწიფომ ვერ დაიცვა ფიზიკური ძალადობისგან თავისი მოქალაქეები, სახელმწიფომ ვერ დაიცვა მასობრივი დევნისგან ჟურნალისტები, სახელმწიფომ ვერ დაიცვა ტურისტები. ეს უბრალოდ წარმოუდგენელი იყო, რაც ჩვენ ვნახეთ. ეს იყო გამოხატულება უნარობის. გარდა ამისა, ჩვენთვის კატეგორიულად მიუღებელი და გაურკვეველი იყო, როდესაც შემდგომ სახელმწიფომ მართველმა ძალამ და მართველი ძალის დღევანდელმა ხელმძღვანელებმა გვითხრეს, რომ ჩვენ ხო გაფრთხილებდითო. ჩვენ ფაქტობრივად გვითხრეს, რომ ჩვენ ეს ყველაფერი ვიცოდითო წინასწარ, რომ ასე იქნებოდაო. და გაგაფრთხილეთო და ამის იქით უკვე თქვენი თავისის თქვენ უნდა მიგეხედათ არაკომპეტენტურობის აი რაღაც პიკი. ადამიანებს ასე ესმით სახელმწიფო, თურმე, რომ სახელმწიფომ თუ გამაფრთხილა მე რისკების შესახებ, ჩემს ფიზიკურ უსაფრთხოებაზე და კონსტიტუციური წესრიგის დამყარებაზე და შენარჩუნებაზე ქვეყანაში, თურმე ვიღაცა სხვები არიან პასუხისმგებლები. ეს უკვე უსესურობაა. ეს არის შეულებრივი უსესურობა, მაგრამ ამის შემდგომ უკვე რაც კიდევ უფრო მიუღებელი და გაურკვეველი იყო, სახელმწიფო ამას ყველაფერს და მართველი ძალის დღევანდელი ბოსები ამას ყველაფერს აბრალებენ, ყველას, აბსოლუტურად ყველას, მოქალაქეებს, ეკლესიას, ევროპას, როცა აწყობთ მემარჯვენეებს, როცა აწყობთ მემარცხენებს, მაგრამ საერთოდ არაფერს არ ამბობენ თავიანთ პასუხისმგებლობას. ეს კიდევ უპასუხისმგებლობა. ჩემთვის მძიმეა ძალიან ეს ყველაფერი. უაღრესად მძიმეა, როდესაც მე ვლაპარაკობ ჩემს სახელმწიფოზე, რომელსაც თითოეული საქართველოს მოქალაქე უნდა ვემსახურებოდეთ. სახელმწიფოს უნდა ქონდეს გააზრებული პასუხისმგებლობა თითოეული მოქალაქის უსაფრთხოების დაცვის თვალსაზრისით. სახელმწიფოს უნდა ქონდეს კონსტიტუციური წესრიგის დაცვის პასუხისმგებლობა და დღევანდელი პარტიული ბოსები მე მეუბნებიან, რომ მათ იცოდნენ ეს ყველაფერი, გაგვაფრთხილეს და ცდილობენ ეს ფიღაცებს დააბრალონ. ამ ადამიანებს უბრალოდ სახელმწიფოს ფუნქცია რა არის გააზრებული არა აქვთ და სახიფათოა. ეს ყველაფერი უკვე ადის ქვეყნის უსაფრთხოების დონეზე. ეს ყველაფერი რისკს უქმნის ქვეყნის უსაფრთხოებას. ერთი რამ მინდა გითხრათ კიდევ. რა თქმა უნდა, ყველას კარგად უნდა გვესმოდეს, რომ საქართველოში გამოხატვის თავისუფლება უნდა იყოს დაცული. გამოხატვის თავისუფლების ფორმებთან დაკავშირებით სხვადასხვა ადამიანებს შეიძლება სხვადასხვა აზრი ქონდეთ.
პრაიდის მოწინააღმდეგეებსაც აქვთ თავიანთი გამოხატვის უფლება და თავისუფლება და ეს ნორმალურია ნორმალურ ქვეყანაში მშვიდობიანი წესრიგის პირობებში და სახელმწიფომ უნდა უზრუნველყოს ეს და სახელმწიფომ ფაქტობრივად ყველაფერი გააკეთა იმისთვის რომ გვითხრა რომ მე თქვენ გაგაფრთხილეთო ეხლა გვერდზე გავდგებიო და თქვენ მოქალაქებმა ერთმანეთში გაარკვიეთო ურთიერთობა ეს იყო უკიდურესად უპასუხისმგებლო ქმედება ესე არ უნდა განმეორდეს ესე არ უნდა გაგრძელდეს ერთი რამ უნდა გესმოდეს ამასთან რომ ძალადობა ფიზიკური ძალადობა ეს არ არის საერთოდ გამოსავალი ვინმეს თუ გონია რომ ფიზიკური ძალადობით ან ჩვენს იდენტობას იცავს ან ჩვენს მრწამს იცავს ამ ფიზიკური ძალადობით საერთოდ შესაძლებელია რაიმე დაცვა ძალიან ცდება ძალადობა შობს მხოლოდ ძალადობას და ჩვენ ყველაფერი ამ ბოლო ორი დღის განმავლობაში ვნახეთ მე მინდა კიდევ ერთხელ ხელისუფლებას და მართულ პარტიას მოუწოდო ცოტა უფრო პასუხისმგებლიანი განცხადებები გავაკეთოთ და მსგავსი რამ, როდესაც მართველი ძალა ამბობს რომ მე თქვენ გაგაფრთხილეთო, ეს ყველაფერი ბიცოდიო, არა კომპეტენტურობის გარდა, ეს ყველაფერი არის სახელმწიფოსთვის პირდაპირ მიყენებული ზიანი. ეს ფაქტობრივად სახელმწიფოს ჩამოშლა. რა შეეხება მედიაზე? რა შეეხება? დირექტორ ხარებაშვილის განცხადება მოახდინა. აქ ვარ, არ მიდივარ არსა. მის განცხადებებმა, მოწოდებებმა თუნდაც მოახდინეს თუ არა პროვოცირება იმისა და ამავდროულად ჩვენ ვიხილეთ, რომ აი ეს თანამშრომლები, სპორტსმენები, ჩაყვანილები, რომლებსაც აი ამ განცხადებით, ამ დამოკიდებულებით ხელისუფლებამ აუნთო თუ არა მწონე, რომ ქუჩაში უმოწყალოდ გასწორებდნენ მოსახლეობას და დაიწყო დროშა, რომელიც მოდით რა შეეხება მედიას. მედიაზე სისტემური თავდასხმები, ფიზიკური ანგარიშწორება, სისტემური მედიაზე, რასაც ადგილი ქონდა და ამას ჩვენ უბრალოდ პირდაპირ ეთერში ხედავდით, ეს მიუღებელი არ არის არაფრის თქმა. დასაგმობი ამას თავისი შედეგები მოყვება. დღეს საქართველოსში ჩვენ თუ გვაქვს და გვინდა ევროპული ფასეულობები და ევროპული ძლიერი სახელმწიფოს მშენებლობა, მედიის, თავისუფალი მედიის გარეშე არაფერი არ იქნება. მოგწონს ეს მედია ჩვენ თუ არ მოგწონს, ეს მეათე ხარისხოვანი საკითხია. ჩვენ გვყავს ისეთი მედია, როგორიც გვყავს და ყველამ უნდა გავაკეთოთ ყველაფერი, რომ ეს მედია დავიცვათ. ყველამ ერთად უნდა გავაკეთოთ, რომ ეს მედია ჩვენთან ერთად განვითარდეს. ამიტომ ის სისტემური ძალადობა მედიაზე, რომელიც იყო, კატეგორიულად მიუღებელია. წაახალისა თუ არა ეს სახელმწიფომ? სახელმწიფომ ეს ყველაფერი წაახალისა თავისი უსუსურობით. პირდაპირ წაახალისა ეს თავისი უსუსურობით და ეხლა გეტყვით კიდევ ერთი წუთით. უსუსურობით. ეს განცხადებაც უკიდურესად უსუსური იყო. დაგიხსნით რატო? ხელისუფლების მართველი ძალის პასუხისმგებლობა თითოეული მოქალაქის წინაშე მდგომარეობს იმაში, რომ მან უნდა უზრუნველყოს წესრიგი და მშვიდობა და უსაფრთხოება ჩვენი მოქალაქეების, თითოეული მოქალაქის. არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ამ მოქალაქის მრწამს. ყველას კარგად უნდა გვესმოდეს ხალხო, ეს სახელმწიფოს ვალდებულება, უმრავლესობის და ეკლესიის ზურგს ამოფარებული მართველი ძალა, რომელიც შემდგომ თავის უმოქმედობას უბრალოდ ხსნის იმით, რომ მე ეს ყველაფერი გითხარით წინასწარ გაგაფრთხილეთო, ნუ არის უსუსურობა ეს ყველაფერი. ეს არის პირდაპირი წახალისება სახელმწიფოს დემონტაჟის და ეს არის პირდაპირი წახალისება საერთოდ ქვეყანაში ინსტიტუციონალური აღრევის შემდგომი განვითარების. ეხლა რა მინდოდა კიდე მეთქვა. ამასთან დაკავშირებით. პოლიციელებზე მკითხეს. თითოეულ რიგით პოლიციელს მინდა ბოდიში უთხრა მარტივი მიზეზის გამო. ეხლა მე მაინც ძალიან კარგად ვიცი, როდესაც მართველი ძალა ამბობს, რომ ჩვენო ეს ყველაფერი ვიცოდითო, წინასწარო. მე ხო ვიცი ამ პოლიციელებთან ერთად ამის პრევენცია როგორ უნდა მომხდარიყო. ამას ჭირდებოდა სპეციალური წინასწარ მუშაობა, სპეციალური ღონისძიებების ჩატარება და ეს ყველაფერი არიდებადი იყო. ეს ყველაფერი იყო არიდებადი და ეს ყველაფერი რიგით პოლიციელებზე ეკრანზე ჩანდა. როდესაც მათი თითოეული ქმედება და ნაბიჯი მათი ინდივიდუალური გადაწყვეტილების შედეგი იყო, როდესაც იცავდნენ ან მოქმედებდნენ ჩვენი მოქალაქეების ფიზიკური უსაფრთხოების დაცვის ინტერესებში. ისმენ თუ არა საპოლიციო ძალა საკმარისი რაოდენობით ხომ ხოცადა ეს ის და შეძლეს თუ არა მათ მოქალაქეების ასე ჟურნალისტების დაცვა? იმის გათვალისწინებით ჩვენ რა შედეგებიც გვაქვს
რა თქმა უნდა ერთადერთი დასკვნა შეიძლება გავაკეთოთ ის რომ არ იყოს საკმარისი და არასწორად იყო ორგანიზებული. და ბატონიო, რა შეიძლება იყოს უსურობის იქით? ხო არ იყოს შეგნებულ არ თავის არ იდება ან დაყვეთა თუნდაც იმ ადამიანის მხრიდან და ერთადერთი დროშა რომელიც ჩამოხსნეს დააწეს და საერთოდ არანაირი რეაგირება არ ქონიათ. როგორ ფიქრობთ, მარტო უსურობა იყო თუ ერთი რამი და გითხრა. Ну, რა თქმა უნდა ამ ყველაფრით ეხლა რაც ხდება, აი ეხლა დღეს ქვეყანაში რაც ხდება ბოლო ორი დღის განმავლობაში, რა თქმა უნდა თუ ვინმე ხეირობს და სარგებლობს, ეს ჩვენი მტერია. სხვა არავინ. ვინმეს თუ გონია, რომ ევროპელობა ნიშნავს საკუთარი ტრადიციების და ქართულ იდენტობაზე უარის თქმას, ეს შეცდომა, ეს გვატყვილებენ, ეს ის ნარატივია, რომელსაც ჩვენ გვთავაზობენ ჩვენი ჩრდილოელი მეზობლები. ყველას კარგად უნდა გესმოდეს. ჩვენი ერთადერთი გადარჩენის გზა, ჩვენი ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის გზა, ძლიერი სახელმწიფოს შენებლობის გზა არის ჩვენი იდენტობის დაცვით, ჩვენი ტრადიციებით გზა წინ ევროპისკენ და არა უკან წარსულისკენ. და ეს ყველას კარგად უნდა გესმოდეს. ჩვენი ფასი იქნება ნოლი ჩვენი ეროვნული იდენტობის და ჩვენი ტრადიციების გარეშე იგივე ევროპაში. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც თითოეულ ჩვენს მოქალაქეს უნდა აუხსნათ. ყველას უნდა გესმოდეს, რომ ჩვენი დევიზი უნდა იყოს ჩვენი ეროვნული იდენტობით, ჩვენი ტრადიციებით, ჩვენი წარსულით, მაგრამ წინ ევროპისკენ, წინ თანამედროვე სოფლიოსკენ. ხალხო, 21 საუკუნეში, როდესაც რამოდენიმე საათის განმავლობაში, ერთი დემონსტრაციის პირობებში, 54 ფიზიკურად დაზარალებული ჟურნალისტი ყავს, ნუ ეს მეტყველებს უკვე სახელმწიფო მართლობის ხარისხზე. გავიქე. შეხედეთ. თუკი ერთ რა თქმა უნდა არ ვიცერებ, კატეგორიულად არ ვიცერებ და აღიხსნით რატო. ვინმეს თუ ეგონა, ან ვინმე გონიერი ნორმალური ადამიანი თუ უშვებდა რომ ქართული ეკლესია რადიკალურად პრაიდის წინააღმდეგი არ იქნებოდა, ნუ ეს ადამიანი საერთოდ წარმოდგენა არ აქვს არც საქართველოზე და არც ქართულ ეკლესიაზე. რა თქმა უნდა, ქართული ეკლესია იქნება ყოველთვის პრაიდის წინააღმდეგი. მაგრამ ესეც გამოხატვის თავისუფლებაა და ესეც მშვიდობიანი გზით უნდა მოხდეს. და ქართული ეკლესია ვნახეთ პირველ რიგში რითი დაზიანდა, აი ამ ფიზიკური ძალადობით პირველ რიგში დაზიანდა ქართული ეკლესია. ქართული ეკლესია, ქართული საზოგადოება, ქართული სახელმწიფო, ქართული პოლიცია შეუძლებელია ხალხო ფიზიკური ძალადობით რაიმე პოზიტიური შედეგის მიღწევა. და ყველაზე უფრო ესმის ქართული ეკლესიასა საქართველოს პატრიარქს. ყველას უნდა გვესმოდეს, რომ ქართული ეკლესია ვერაცოდეს ვერ იქნება, ყოველთვის იქნება პრაიდის მოწინააღმდეგე. და ეს ნორმალურია, ისევე როგორც ქართულ საზოგადოებაში ყოველთვის იქნებიან ადამიანები, რომელთა გამოხატვის თავისუფლებაც ასევე უნდა დაცული იყოს, რომლებისთვისაც პრაიდის ასეთი ფორმის ჩატარება მიუღებელია. ეს არის დემოკრატია. ეს დემოკრატია ესე მუშაობს. ჩვენ უნდა კი არ უნდა ვცემოთ ერთმანეთი, უნდა დავჯდეთ და ვისაუბროთ და უმცირესობა იქნება ეს თუ უმრავლესობა, მათი გამოხატვის თავისუფლება სახელმწიფო მშვიდობიანად უნდა დაიცვას და ეს არის სახელმწიფო ძირითადი პოზიტიური ფუნქცია და არა ის, რომ გაგვაფრთხილოს და წავიდეს მერე ბუჩქებში დაიმალოს. თბილისის მერად რამოდენიმე კანდიდატს განვიხილავთ, კარგ კანდიდატებს განვიხილავთ. ზუგდიდის მერობაზე გაგიმხელთ საიდუმლოს და უკვე ჩამოყალიბებული ვართ, მაგრამ ჯერ არ გეტყვით. ჯერ არ გეტყვით. და თბილისის კანდიდატ მაინც თუ რამდენიმეა რო დაგვისახელოთ და იქნება ვინ განიხილება მაინც. ჩვენი მხრიდან? არა, რა თქმა უნდა, კახი კალა ჩვენი მხრიდან როგორი იქნება? კახი კალაზე იქნება ღირსეული კონკურენტი და პრეტენდენტი მერობის. კანდიდატი ვინ იქნება? არ ვიცით ჯერ, მსჯელობთ. Чего? Мадлоба.